მისმინეთ. ყურადღებით, სიჩუმე ხმა არა სიცილი არ მინდა. ასეთი ბავშვები არ მინდა, არა, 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 არა. ესეთი ბავშვები ფილმში არ არა. თქვენი სახელი გენებთ არა? თქვენ რა ქვიათ? თქვენ რა ქვიათ? ბატონო. ბატონო და დავით. არ შეიძლება ღიმილი, ჩემ კინოში ღიმილი არ შეიძლება. კომედია ჩვენი შეუნდა ვითამაშოთ და უნდა გავაჩვენოთ მაყურებელს, რომ თვითონ მაყურებელმა გაიცნოს, არათუ ჩვენ. გასაგებია? თქვენი სახელი გენებთ ვალე? მარია. მარია, ერთი წუთი ეს საბავშვო ბაღი არა. ჩვენ აქ ვაკეთებ ფილმს. მომისმინე კარგად, ძალიან გთხო. ერთი წუთი, შენ ხო თავისუფალი ბავშვი ხარ, ხო? მე რასაც გეტყვი, ხო დამიჯერებ? ამიტომ ღიმილი არ გინდა, მარი, ძალიან გთხო დათო. კიდე სხვა ბავშვები სად არიან ქუჩაში, ხო? ქვევით არიან, გასულები არიან. ერთი წუთი ჯერ ქვეთან გავაკეთებ, ასე ვთქვათ, მიზანსენას დავდგავ და ნახოთ მერე. თუ კარგი ბავშვები იქნებით, ჩვენ გადავიღოთ კინო, ხო? ამიტომ ყურადღებით მოემზადეთ, იქ დადექით ორივენი, ორივენი იქ დადექით. როდესაც მე დაგიძახ ერთი წუთი სულ ყურადღებით. ერთი წუთი ყურადღებით. ერთი წუთი. ქალბატონო, ქალბატონო, ერთი წუთი. ყურადღებით. ერთ სამამდე დავითვლი. და თქვენ სამის მერე სამს რომ ვიტყვი გამოიჩევით. ერთი, ორი, სამი. Está en certidumbre. El frío y la ausencia, odioso silencio, inmensa tristeza. Esta tarde no vendrás, grito al desesperar, más caerá nieve.